მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 107.9-ზე, გვიყურებთ პალიტრა TV-ზე, ეს არის გადაცემა პროვოკატორი. დღეს ბატონი დავით ზურაბიშვილი და ჩვენი სტუმარი, საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით, ბატონი დავით. ეთერს გარეთ საუბრობდით, გავეგერო, კარგად ვერ მოიზაფხულეთ, თბილისში გაატარეთ. ძირითადად აქვე გავიკეთე ეს ამბავი, ასე რომ კარგი დასვენებული შეიძლება არ იყოს, მაგრამ ყოველთვის პოლიტიკური და ჟურნალისტური სეზონი ახლა იწყება. შეიძლება სხვა დროს, სხვა წლებში ბევრი საამბობი არაფერი ყოფილიყო, მაგრამ ეს გასული, ასე ვთქვათ, არდადეგების პერიოდი მაინც იყო პოლიტიკური აქტივობების გამორჩეული სხვებისგან. თავრობაში გადაადგილებებით დაწყებული, ოპოზიციის აქტიურობით გაგრძელებული და თუნდაც იმით, რომ ორ გამოკლებულ ოლქში, უბრალოდ სადაც გამოვიდა მაჟორიტარი დეპუტატები, როგორც ვიცით, მარტვილის მაჟორიტარი გარდაიცვალა, ხოლო საგარეჯოს მაჟორიტარი თქვენი პარტიის წევრი ხალხატონი თინა ხიდაშელი გახდა თავდაცვის მინისტრი და იქ ჩატარდება შუალედური არჩევნები. უში მადონ კახაბუკავა იყო ჩვენი სტუმარი, მასაც ვთხარი და პრინციპში ჩვენ ჟურნალისტები და ყველა ვინც პოლიტიკით არის დაინტერესებული, იმედი ჰქონდა რომ რაღაცნაირად საჯილდოვქვასავით იქნებოდა ეს არჩევნები, შუალედური, დიდი ხანი არ ყოფილა არჩევნები და რაღაცნაირად ყველა რომ მიიღებდა მონაწილეობას, იქნება რაღაც სიმპტომები შეგვეინიშნა. თუმცა ალბათ მარტვილისა და საგარეჯოს მაგალითზე ძნელი იქნებოდა მთელი ქვეყნის სურათის შექმნა, მაგრამ მაინც სამწუხაროდ მათ უარი თქვეს, როგორც არა საპარლამენტო, ისე საპარლამენტო ოპოზიციამ, მხოლოდ პატრიოტთა ალიანსი იღებს მონაწილეობას საგარეჯოში ერმაინაშვილი იქნება, რომელიც ალბათ მოუგებს თქვენ კანდიდატს. არა, მოდი ეჭვება რა საფუძვლიანად. მაგით დავიწყოთ, თუ შეიძლება. არ ვიცი ხა თქვენ უარყოფთ თუ არა, შეიძლება თქვენ არიცით და ამბათ შეგვიძლიათ ჩემგან შეიტყოთ, რომ თვითონ კოალიციაში, როდესაც განხილვა მიმდინარეობდა, თუ ვინ ყოფილიყო კანდიდატი კოალიციისა, დიდი კარების გაჯახუნებები და მაგიდაზე მუშტის ბრახუნი იყო ოცნების, კონკრეტულად პარტია ქართული ოცნებისა და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს შორის. ლაპარაკი იყო კვოტაზე და მთავარი არგუმენტი რესპუბლიკური პარტიისა ის იყო, რომ საგარეჯოში ჩვენ კვოტის მიხედვით გვეკუთვნის მაჟორიტარი კანდიდატი. შეიძლება რომ აუხსნათ მაყურებელს რა კვოტაზეა საუბარი. ძალიან მარტივია, იყო რესპუბლიკელი კანდიდატი. და სადაც არ იყო რესპუბლიკელი კანდიდატი, იქ ჩვენ არც ქონია პრეტენზია, არც რომ იქ კიდე თუ რესპუბლიკელი დააღენე. გამოკლებული მომენტი. თავიდან რატო იყო რესპუბლიკელი საგარეჯო? თავიდან ასე გადაწყდა. ანუ რაოდენობის მიხედვით და რაღაცა კვოტის ამბავში, ანუ რაღაცა რაოდენობა რესპუბლიკურ პარტიას ერგო მაჟორიტარებში, რაღაცა რაოდენობა სხვა პარტიას, აბსოლუტური უმრავლესობა ერგო ქართულ ოცნებას მაშინაც. ბუნებრივია, ხა როდესაც გამოკლებული დეპუტატი არის იმ ოლქიდან, საიდანაც იყო რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, კენჭი იღაროს კლავ რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი. გასაგები და ლოგიკური. კონსერვატიული პარტიიდან იქნებოდა კონსერვატორი. ლოგიკურია ორი კითხვა რო არ ჩნდებოდეს. თქვათ მარტვილზე ჩვენ პრეტენზია არ გქონია. გასაგებია, მაგრამ აი რაღაც ორი ესეთი შეკითხვა მიჩნდება მაშინ გამიჩნდა. სხვა შემთხვევაში და ამ კითხებზე თქვათ რო იყოს დამაჯერებელი პასუხი, არანაირად ყველაფერი მოხსნილი იქნებოდა საკითხი. კვოტა გულისხმობს რაოდენობას რაღაცნაირად. ანუ კვოტა თავის დროზე, თავის დროზე რაოდენობების მიხედვით კი ბატონო და მაგრამ ამ პერიოდში თქვათ არ ვიცი რაოდენობა არ დამითვლია ზუსტად რესპუბლიკების მაჟორიტარების, მაგრამ ენ რაოდენობა რა 12 მაგალითად არ აქვს მნიშვნელობა. ეს 12 გასაგებია გამოაკლდა თინა ხიდაშელი და ამიტომ ის 12 უნდა შევისოს, იმიტომ რომ მაგრამ ამასობაში ხომ თქვათ ნაძალადევის ოლქში მაჟორიტარი გახდა რესპუბლიკელი ყორძაია. მაჟორიტარი არ ყოფილა, როდესაც რესპუბლიკელი გახდა ყორძაია. ყორძაია, როდესაც გახდა საბურთალოს მაჟორიტარი, იყო ქართული ოცნებიდან წარდგენილი. კი, მაგრამ მე ხახო თქვენ კონკრეტულად, ხა არის მე შეიძლება მე ვიცი. ანუ ხო დაგემატათ იმ ყოტაში. ეს ახლა ასე ყველა ეს ეს სხვა რაღაცა. ეს ყოტაში არ დაგვატებია მაჟორიტარის ოლქი, როდესაც მან იყარა განზალადოში, მაშინ იყო ქართული ოცნებიდან იყარა კენჭი, რესპუბლიკელები იმაში არ მონაწილეობდით მაშინ. წოდი ხარს უჭერდით ისე როგორც ახლა უჭერთ ხარს თქვათ კოალიციის კანდიდატს მარტვილშიც. კონკრეტულად უგნებოთ გეტყვით სოზარ ზუბარის კანდიდატურა იყო, სოზარ ზუბარი იყო მთავარი რეკომენდატორი. ხა შემდგომში ვისი ქალბატონ მთავარი არის? შემდგომში მე თალმანმა გადაწყვიტა უფრო თავის პოლიტიკური თქვათ კარიერა დაეკავშირებინა რესპუბლიკურ პარტიას, ეს მისი არჩევანი იყო, მან გადაწყვიტა ასე, მაგრამ ეს მოხდა 2 წლის მერე. ამით ეს მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით არაფერი არ ჩანს. ხო, მაგრამ მაშინ მე მეორე კითხვა ისე შეიძლება სიტყვაზე ვიღაცა რესპუბლიკური პარტიით იყაროს კენჭი, ასეთიც ხონია წარსულში. შესულა რესპუბლიკური პარტიის და მე წასულა სხვა და მე წასულა სხვა პარტიიდან. ასეთი იყო მაგალითად წინა პარლამენტში, ჩვენ ყავდა ორი ადამიანი გავიყვანეთ 2008-2012 წლის საპარლამენტო არჩევნების და რესპუბლიკური პარტიის
სახელით იყარეს მათ მაჟორიტარულ არჩევნებში კენჭი და გაიმარჯვეს და ორი ადამიანი ყავდა ორი და სულ არც ორივე გავიდა შემდეგ პარტიიდან ერთი მათგანი ახლა დეპუტატია უფრო ქართული ოცნებიდან ასე რომ აქ პრობლემა არ არის ასეთი რაღაცები ხდება პოლიტიკაში ეს დავადგენთ თუმცა თუ ყოტაში რაოდენობას ვიგულისხმებთ იმ კითხვაზე რას პასუხობაზე არ არის რაოდენობა აბა საგარეჯო პარლამენტიანდერცაც რესპუბლიკელებს იანდუგიანდერცა და როდესაც იყო რესპუბლიკელი დეპუტატი ეს ნიშნავს საგარეჯოების უსაცო გეკითხოთ ესე არ იქნება გაურიგო საგარეჯოების კითხოთ ეს რიტორიკაა იმიტომ რომ არა კონკრეტულად არა როგორ ახერხებს გამოკითხვა ჩავატარა ასეთი მოსახლეობას თუ როგორ არა რაღაც სეგმენტზე რაღაცნაირად რესპუბლიკელი მეიყაროს კენჭი კონსერვატორმა თუ ოცნება ნუ უნებრივი ამას ასე არ ხდება თუნდაც კოალიციის ადგილობრივი იმ ამბებო იქ რაღაცა ხო არის რაღაცა ძირითადად იქაური აქტივი რაც არის ეს ძირითადად აქტივი მუშაობდა თინახიდეშთან ერთად და თქო უნებრივი ისინი ამბობენ რომ კმაყოფილები იყვნენ საგარეჯო და ვინ არის კმაყოფილი და ვინ არის ეს გამოჩნდება არჩევნებზე არჩევნებზე ხომ არა შედეგებით გამოჩნდება ხა იმის თუ ეს ყველაფერი ესე ლოგიკურია ბატონო იმის ეჭვი რამდენად არ არის ვე გაყალბდება ხო არჩევნები და ვიღაცა ხმებს ჩაყრის ხო უკავას ეჭვები აქვს ესეთი რომ შინაკეთო მაგრამ არა მე გუშინ ლამის ვიჩხუბეთ, იმიტომ რომ მეც დარწმუნებული ვარ, ხე ხელების გადაგრეხვა და ბიუჯეტების შეყრა რა თქმა უნდა არ იქნება. თუმცა ადმინისტრაციული რესურსი ახლა რო გააქვთ თქვა ოცნებას, თქვენ ოცნებას. აა ისე რაღაცნაირად მეცინა პარადოქსულად ეჩვენება რომ თქვენ ოცნებას. კარგი, თუ ყველაფერი ესეთი ლოგიკურია, თუ არაფერი არ დაშავ, რატომ იყო ის ძინააღმდეგობა და ის ამბები მე რას თქვენ? და იყო ეს ამბები ამბილად. ესეთი დიდხანს ზარგასთან იყო, იყო ძინა, იყო კამათი მის თავაზე, იმიტომ რომ ოცნებას პარტია ქართულ ოცნებას. დიახ. ჰქონდა ავდა ვიღაც თავის კანდიდატი. მაგრამ ნუ ჩვენ როდესაც საბოლოო ჯამში კამათის შემდეგ შევჯერდით იმაზე რომ დაეთახმენ ისინი ჩვენს არგუმენტებს. იცით რა შეასახმე? ხო, რო დაეთახმენ, ეგ ისიც ვიცი ზუსტად დრო, საათი და წუთი და ტელეფონის ნომერი, რომელ ნომერზე დაირეკა, რომელ საათზე ერთ-ერთი ქვეყნის საელჩოდან, მაგრამ ეგ იქით იყო. კიკი. მაგრამ მე დაგარწმუნებ, აბსოლუტურად. ვერ დამარწმუნებთ, იმიტომ რომ როგორ აღარ აიცით რა თქვენს არის. ვიცი და აუხსნე ახლა. ვიცი, აუღო ამერიკის ეხლა მე შეხმულების თეორიის მომხრე არ ვარ და ვიღაცები ამერიკის საელჩო, საერთოდ იმათოსმენ, სადაც რეკავენ. კაც გარწმუნებ, სადაც საელჩო არაფერ შუაში არ არის, ეს კოალიციის ხელმძღვანელობა აი მაგალითად პირდაპირგა თუ არ მომეწონა ეს სიტყვა თქვენ რა ზანეთ ყავდა ვიღაც კანდიდატი მე რას გულისხმობთ მე მე ვარ სა მე ვინ იყო ყავდა კანდიდატი შეიძლება ზამსაპატაში ყოველ ადამიანი ყავდა მე სხვა რამის გამომამბობ აბა თქვათ მე ვარ საგარეჯოული უბრალოდ ამომრჩეველი რიგით და მე ეხლა თქვენ რო გისმენდეთ ხო რა კვოტებზე ლაპარაკობს ეს კაცი ჩემ მაჟორიტარზე ლაპარაკი თავიანთი კვოტის გამო მოინდომეს რომ გაიყვანოთ თავისი როდესაც არიციან იმათ ვიყავდათ ვიღაც კანდიდატი ამბობს ეგება თლათ ოქროს კაცი იყო და იმ თქვენს კანდიდატს ჯობდა ეგ ეხლა გადაწყვეტს ადგილობრივი მოსახლეობა არ თქვა კი გადაწყვეტს მაგრამ თქვენ ესე იგი რეალურად არც კი დაინტერესებული ხართ ვინ იყო ეს კანდიდატი იქნება ისეთი გადასარევი იყო კვოტაზე უარეგე თქვა არა არა აქ არზე არ შეიძლება ძალიან კაი კაცი იყოს მაგრამ იმიტომ კვოტა ძალიან ბუნებრივი იქნებოდა პარტიულ სიაში მაგრამ როდესაც მაჟორიტარებზეა საუბარი როდესაც ის ჩვენი წარმომადგენელი ეს სუბიექტურია ჯობის ჯობი არ დაინება და ზოგს ეს გონია უკეთესი ზოგს ის ხო? როდესაც ოლქში მაჟორიტარულ ოლქში არის ერთი პარტიის კანდიდატი ეს მრავალპარტიული კოალიცია რომელიც რაღაც ის რთულია ეს მრავალპარტიული კოალიციაში ბევრი რაღაცა ურთიერთობებით ზოგჯერ იმიტომ რომ არ ამართა მას მიჩეული და თან ეს კოალიცია როგორც მოგახსენეთ ადრეც თქვენგანაც იმაშიც მოგეს ნათქვამი რომ საკმაოდ სპეციფიურია და სპეციფიურ პირობებში შეიქმნა ძალიან ისეთ სერიოზულ ავტორიტარულ რეჟიმთან საკმაოდ სპეციფიურის შემდეგი ეტაპი უკვე უდივიზიური არა, სპეციფიურობა ეს დამთავრდება დარწმუნებული ვარ 2016 წელს არჩევნების შემდეგ უკვე სხვა სიტუაცია იქნება პრინციპულად და ალბათ იმები რაღაცა მოხდება გადათამაშება ეს შეუძლებელია სხვანაირად მოხდეს იმიტომ რომ როდესაც ხდება შენარჩუნება რაღაც ერთიანობის და შენარჩუნდეს უკვე რაღაც ერთიანი ხედვები უნდა კონდეს უკვე და პრაქტიკულად აი ძალიან ბევრი რაღაცაში უნდა ერთხმოდეს მარტო ის რომ შენ ვიღაცის წინააღმდეგი ხარ და ძირითადად ამაზე იყო კოალიციის ერთობა დაფუძნებული ეს ალბათ საომავლოდ აღარ იქნება საკმარისი ეს აქტუალური შემორჩა რაღაც გარკვეულ პერიოდამდე. მითხრეს ეს წინააღმდეგობას რაღაცა აღარ არის ეს. ესეც ახლა რო ეს ნელა მიდის, რა თქმა უნდა და არ იქნება ეს პრობლემა ცოტახანში. დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ის რომ რომელიღაც ოლქში და ეს ასე იყო შეთანხმება ასეთ თავიდანვე რომ რაღაცა რაღაც ეს აი მაგალითად თბილისშიც ხო იყო რაღაც ვიღაც სადღაც რესპუბლიკელი იყო, სადღაც თავისუფალ დემოკრატი, სადღაც უცხოების წარმომადგენელი, ასე სხვა ოლქებშიც და ნუ კონკრეტულად იმ პარტიის წარმომადგენლებს და ეღარათ კენჭი ვინც მანამდე იყვნენ. ამიტომაც ჩვენ მაგალითად თავიდანვე ამბობდით ყოველთვის რომ
arăzut să argonați că dați pretenții astori. Masă și el, ce ați spus că martul și an, situația banamdei cu pro adresa. Nu, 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 într-o așa sociologie, cum ai spus, chatare, bătăți. Cotelis Mihedic, ne samatlia nu v-am gumiat, cu cotel s-a îndacat și revit una i-a fost ea. Naši galise, ne trebuie să drumare uba, e si ho, sa ca și vizu, sa acție, e un sens, colonie de dai, zerat, cu ingaxot, scoada s-a numit Tulevida, ne si ho, cu in ahalime margine, de tavi spari democrate, de salom de zura bișili, da i ho forumi. Domnul sa, cu in zemeti, halhi gahua, momentii, vindeți că nu-ți parte asta. Am momentii, când ca parlamentul sau jumare, sami ministri, holo, forum scau pe etii ministri, da? Când ne îngoni, umbrale s-o va lua da ișalos, nimic de amogat pe seti cote. Ehla, meu, e islamul celui ce mă vede zilit adat. E s-ar fi sa ce un sistem. Când apire fuara, o că s-a martinat ni sa ce un sistem, ar fi cozda, ar fi unat cu ai ormul de ati procenti mă uita, da, ache de-am măsură, vidam, hans, cam ar zebulă, vei, api rectuală, canonis mireba, sau al de bulu, ace un mediu de misli și să ache, vidi madluba. Ca să gebe, mai vreau să vedeți, tu și el vor vorba din unde, iar tot, vedem, o cauți să-ți poți. Ia, ghismet. Cam ar jucat. Cam ar jucat, bata. Bata nevo, e tit hona maxu, bata nevo, dar uite, iar este, tvili și s-a grebul, zebut, ai da. Trebuie, tvili să lebi, i se rogor să-l cartuleba. Da, ca să catul fost acleobat, alșit gavata, se scric Wikidia. Deni gazdui, da, da, radros, majoritare, da, usac muri, majoritare, deputate, la parachia. Ronga mă uita, nu se merita. Social da usul lepsau, subsidiile bas nu sunt o. Mereu pensioneri, da, social da usul erau. Subsidiile baram cir de bas ormuzatele, rasula, isasilarie, nu au ceri, mosla. Argi, bătăne, gasa gebia. Iste ce vreau să ne întreb, dacă sami septembrie, sami, hotu ar trebui, primul septembrie, gușin se indă, nu că asta mă țilare gata. Pensia, cota, ce mi s-a zis, s-a țilut cota, s-a țilare smo mateva, magram, nu, mai în sasurul mus dat, ruah ce e cam aton, cui tru asta mă țilare gata. Ar ce e hiba, tvili s-a grăbut să rubos, reclame și șemdeg, tvili s-ul și da, localul probleme să-ți mi-i hedat. Adonă, primul e șeit, sota e seti, o parte, o želuba, e cum, agram șechit hoț, e cu princip și ori șechit hoț, primul tu cota azia sau bari. Ratom, princip și meci și izleba, mechit haro. Aristuara, is armul madgin, nu, nu, este cu un gact, parlament și da, mă spulebe, hei, supleba și adecvaturit cu unii. Rating isa, tu ai nezărit golspela, tu ai trăit. Dar mai orice de aici. Metru și de coaliciuri ratinge bistrul să zic, metru cu cutunis. Și de coaliciuri ratingi rasne. Nu, e la pe cuti partia coaliția și de tu dau tu liti partii, vis rating, trăit de bismer sociologul, cam o cât trebuie. Practiculat, cu Republicului partii ratingi, are o lăză meti, o trebuie bismer. Este și de coaliții și de partii sau acolo. Pentru că colega mă chitruit, a zis asta undeva. Este? Este, am de nia, ce în principiu și partiul identul, bă, n-a clebat, cu promită, ce-ți un liber, cu coaliția și. Uitom,
ჩვენ არ ნაკლებად ვუშავთ, არ მიმუშავია, არ არავინ ფიქრობს. შიდა კოალიციის მაგარია. მის მიერ მოგვი ფიქრები ას რეალობაა ესა და გამოკითხები იქაც ტარდება და კოალიციას ატარებს და იციათ თვითონ. ხალხი დემოკრატები გაუშვით და ეხლა ხართ მეორეზე. რა კარგი. ეს რეალურად არის ასე ხართ. დღეს ასეთ სიტუაცია შეიძლება უდესღაც ვიღაცას უფრო მაგალი რეიტინგი ჰქონდა, შეიძლება უდესღაც რესპუბლიკურ პარტია ყოფილა რომ ძალიან პატარა რეიტინგის ჰქონდა, ყოფილა რომ მაგალითად იგივე 2006-2007 წლებში ძალიან მაღალი ჰქონდა 10%-ს აჭარბებდა 13%-ს მაშინდელი გამოკითხებით, ასე რომ ეს ძალიან ცვალებადია რეიტინგი, საერთოდ არის ცვალებადი, ზოგჯერ მეტი გაქვს, ზოგჯერ ნაკლები. როგორ მოიხსენია მის მიხედვით? ახლა რომ რესპუბლიკური პარტია პრინციპში უფრო მეტად არის შერწყმული და თვითონ ქართულოცნებასთან, ანუ მართველ კოალიციასთან და ნაკლებად გამოირჩევა პარტიული აქტივობები, თუმცა ალბათ ერთადერთი პარტიაა კოალიციაში, რომელიც ოცნების გარდა, რომელიც რაღაცა თავის აქტივობებს მაინც ახორციელებს. და რაჭეს პრაქტიკულად ასევე გაჩერებული აქვს და ძალიან ერთ რაღაც რეჟიმში ვართ, ხო? აქ უფრო მეტად ქვოტა კი ასეთი სამწუხაროა, ეს ქვოტა თავიდან ასე კი არის, კაცრად დაწესებულია შერამდენი, მაგრამ სადაც როგორც ასე ზეპირი შეთანხმების აფუძველზე ასე ასეა საერთოდ რა ხან იყო ამ პარტიიდან მაჟორიტარი, უნდა იყოს ისევ იმ პარტიიდან. მას ენიჭება უპირატესობა, თორე შეიძლება კი თუ პარტიები ერთმანეთში მოელაპარაკებენ, თქვათ და ვიღაცას ისეთი კანდიდატი ყავს, თქვას რომ არა დაუთმო მაგალითად, თქვა რომ კი ბატონო ჩვენ არ გვინდა აქ კანდიდატი, თქვენი კანდიდატი ძალიან ძლიერია და უფრო მეტი შანსი აქვს მოგების. ჩვენ ეს ხო ეს ამას არა ჩვენ არტული და ასე რომ ჩვენ კანდიდატი სუსტია, ჩვენ თვითონ ძალიან ძლიერია და სუსტია არ არის, მაგრამ საგარეჯოში შეიძლება აქვს მოგების. საგარეჯოში შუაში იყო რომ მაინც პოლიტიკური რჩევნებია რეალურად საგარეჯოში ერთი სხი, იმიტომ რომ არც ირმაინაშვილი რომელიც არის კონკურენტი სერიოზული, მასაც ისიც არ არის იქაური, ხო? კი ბატონო. ისიც არ არის იქაური, ამ შემთხვევაში ისიც პოლიტიკური რჩევნები და კონკურენცია. ვიღაცა მოუარი თქოს ეს მათი არჩევანი იყო. თამარ ხიდაშელი გარკვეულწილად თამარ ხიდაშელის მონაწილეობა არის გარკვეული მესიჯი, თუ ის დაახლოებით გააგრძელებს და დაასრულებს იმას, რასაც აკეთებს და თინა ხიდაშელი. ანუ თინა იყო მანამდე მაჟორიტარია, რაღაცნაირად ასეთი გზავნილიც არის. ამ შემთხვევაში შეირჩეს კანდიდატი და არ და თავის კვალიფიკაციისა ეს მომენტიც თამაშობს გარკვეულ როლს. ახლა დანარჩენი საგარეჯოელების განსაცვეთია ბუნებრივია, თუ ისინი დაყოფილი არიან იგივე თინა ხიდაშელის საკითხი. შიდა კოალიციური რეიტინგი ახსენეთ. ესეც ხო არ იყო ეს რეიტინგის ასეთი სიმაღლე. მიზეზი იმისა, რომ როგორც ამობენ შინაგან საქმეთა მინისტრის პორტფელიც არ მომდგა ნაცხენები დარჩა. მე შეიძლება გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, რომ საერთოდ არ განიხილებოდა ეს ვარიანტი. ახლა ანუ აწკეთ წენ შესაძლებლობა შესაძლებლობა ეს არც კი იყო, არ იდგა ეს ასე. იმ კანონის მიღებას რა შეიძლება არჩევნების უფრო გასამართლიანობა ასე ვთქვა და კიდე რაღაცები და მაჟორიტარების საერთოდ ანაკრონიზმი როა იმას გეთახვით მაჟორიტარების, მაგრამ მაჟორიტარების თაობაზე, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ ახლა. აქ ეს გადაწყვეტილება არის და პრინციპულად ეს გადაწყვეტილება რომ მაჟორიტარები გაუქმდეს კოალიციას აქვს მიღებული. მის წინადადებაში, წინადადებად განაცხადი რითაც გამოვიდა და რაზედაც ახლა კენჭი იყრება, ის რომ ეს გასაუქმებელი, ამას თანახმავართ. უბრალოდ ახლა აი ამ არჩევნებისთვის, კონკრეტულად 2016 წლის არჩევნებისთვის. ახლა ამის განხორციელება არის შეუძლებელი. რატო? ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ამას ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილება. შეცვლეს მე არა, სააკაშვილი არა. მომასავითია. ჩვენი იცვლიდა კონსტიტუციას, იცვლიდა და იხდიდა. დეპუტატები ვინც ყავს ახლა და უმრავლესობაში, მათი ნახევარი მაინც არის მაჟორიტარი, უნებრივია. ისინი არ არიან ეს თანახმა. ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნება. ან სხვაები თქვა იგივე რესპუბლიკური პარტიისგან თუ ეროვნული ფორუმისგან, მათ არასოდეს არ უთქვამს რომ მაჟორიტარული სისტემა არ უნდა. მათ ასეთი ის არ უთხრა ოცნებას აბრალებს? არა, კი არ უაბრალებთ, ეხა იქ არის ხალხი რომელსაც მიაჩნია რომ ეს არ არის სწორი, მაგრამ მოხერხდა ეს შეთანხმება უბრალოდ. ეხლა რატო არ ხერხდება? უბრალოდ გავაზუსტოთ, რადგან უმეტესობა არიან მაჟორიტარები და კიდე აქვთ იმედი რომ 2016-ში წაირჩევენ, ამიტომ არ არიან თანახმა. გარკვეულწილად ეხა გინდა არ გინდა ყველაფერი თulit არის როგორც იტყვერე, თუ არ უყარი. ეს ცუდი თულ არის, ბატონო, გავაზუსტოთ შეიძლება. თუ კენჭი არ უყარი, არა, სახელი ვერ გადავა. შენო ვიღაცა ვერ გაეგო, ან მე ვერ გავიგე, ამიტომ თუ შეიძლება გავშეფრავ თქვენას თქვით რა. და დავაზუსტოთ და მითხარით რომ ასე არ არის. ესე იგი 2016-ის არჩევნებისთვის ეს ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პრინციპული შეთანხმება რომ ეს გასაუქმებელია მიღებულია, ვინც უნდა ეს მიიღოს და ხელი აწიოს, მათი უმრავლესობა არის მაჟორიტარი, რომლებსაც კიდევ იმედი აქვს რომ 2016-ის გახდება მაჟორიტარი და ამიტომ არ უყრის ამას. აბა არა მარტო ეს, იგივე ქართული ოცნების არ მარტო ეს, მაგრამ ესეც არ შეიძლება ესეც იყოს, არ არის ესე დასაფერე. აფერე მერკანტილური ინტერესებია, ეგ და მაიმუნობაა რომ მაიმუნობა ეს ახედა რაღაც უნდა ვიღაცას დეპუტატობა ისედაც ესთან უნდა და უნდა ჩადებოდეს. აღარ უნდა ერთი. არა, მოდი ასე არის. მარტო დეპუტატობა
არის და ჩვენ თუ გამოგეთხოს ჩაოდარეთ მაგალითად იგივე რეგიონებში იქ შეიძლება მაინცდამაინც მაჟორიტარის გაუქმებას წარმოეწონოთ იმიტომ რომ ითვლება რომ საჭიროა და შეიძლება ეს მაჟორიტარი არ უარგა და მეორე უფრო კარგი იყოს მაჟორიტარია საჭირო თქვენ რო ხართ წერებაში რა ქვია საკრებულოში და დენი და წყალი რო არ ექნება და მოგაკეთებს ახლა მაგრამ ეს ცნობიერება ის საზოგადოებაში და განსაკუთრებით რეგიონებში რომ მაჟორიტარი საჭიროა რომ რაიონს უპატრონოს ეს ჯერ კიდევ საკმაოდ ფეხმოკიდებულია ასე რომ ასე ნაჩქარებად სამწუხაროდ ვერ ღებულობთ ამ გადაწყვეტილებას წორიგი მიზეზების გამო თუმცა აი გარდამავალ პერიოდში ჩვენ არსებითად უამჯობესებთ იმ მაჟორიტარულ არჩევნებს რაც ტარდებოდა აქამდე. კერძოდ ჩვენ შემოგვაქვს 50%-იანი ბარიერი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არავის მერე ვერ გააკეთა აქამდე. ვერ გააკეთეს აქამდე, კი, იმიტომ რომ ხო ძნელი თავის დროზე ჩვენ ეს შემოგვაქვს და 50%-იანი ბარიერი იქნება და სულ არ არის გარანტია რომ კიდევ თუ არა ხელისუფლების წარმომადგენელი მოიგებს სადმე, შე ვერც მოიგოს ბევრგან. და ასევე ჩვენ აფსხვილებთ რაღაც გარკვეულ ოლქებს. ასე რომ ამ რეფორმაზეც მივდივართ შუალედურ ვარიანტში და ეს ერთიანად მიიღება, ერთიან პაკეტში უნდა იქნეს მიღებული, ეყაროს ამას კენჭი, რომ შეიცვალოს 2016 წლის არჩევნების მერე უკვე არჩევნები ჩატარდეს მთლიანად პროპორციული სისტემით. ესეც სერიოზული მიღწევა. ეგ ერთიან პაკეტით კენჭის ხელი არ მიყვარს, შეგვიძლია ისეთ რამეს აპარებენ ხოლმე. როგორ გაპარებთ? ცუდია. პროპორციული. თითქოს არ გეცალოთ, რა ცალკე მოყარეთ კენჭი, კაი კაი აღარ. პროპორციული არის, პროპორციული. ხა თუ ჩაწერო პროპორციულია, მორჭა იმის შეცვლა მე კონსტიტუციით. არა, ზოგადად გამახსენე პაკეტში რომ მიიღებდნენ რაღაცას 10 და კარგი რა იყო შეიძლება და მე რა რაღაცა. იმიტომ რომ ხა იგივე ის 3/4 უნდა იმ კონსტიტუციის შეცვლა და 3/4 ხა იმის შეცვლა მე უკვე პროპორციული შეცვლა უკვე გახდება შეუძლებელი 2016 წელს. ესეც დიდი მიღწევა. ეხლა ჩვენ კი გასაგებია ყველას ბეჭქარება და გვირჩევნია ახლავე იყოს რაღაცები, მაგრამ ნუ თუ ეს შესაძლებელია და ყარაც შესაძლებელია და ისეთ კონსტიტუციაში ჩაიწერება რომ 2016 წლის მერე იქნება ეს 2020 წლის არჩევნები თუ მანამდე თუ რიგარეში არჩევნები ჩატარდა თქვა. შეიძლება ზდერანაცაც მოხდეს. რა მოგიწყობა რევოლუცია. რაღაცა 2018 ეს სხვადასხვა 18 რევოლუციას რა შეეხება. რევოლუციას რა შეეხება სხვადასხვა აი ერთადერთი რაშიას მე დავწუდე არ ვიყავი კიდე თლად ბოლომდე ჩამოყალიბებული პირადად თამაში. იმიტომ რომ საპრეზიდენტო სისტემა ჯობია თუ აი საპარლამენტო რესპუბლიკას აი აბსოლუტურად დავწუნდი ამ ფცელცაჩი რომ ჯობია ეს სისტემა იმიტომ რომ რამდენიმე ძალაუფლების ცენტრი სწორედ აი ესეთი რევოლუციური რისკების საფრთხეს ძალიან ამცირებს. იმიტომ რომ მეტი საშუალება რო პარლამენტში შევიდეს, მეტი საშუალება რამდენიმე ძალაუფლების ცენტრი იყოს, ეხლა კი ძალიან არ მოგწონს ზოგჯერ და ზოგჯერ ეს მართლა არ ღებულობს, მაინც და მაინც სიმპათიურ ფორმას ვქვათ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი რო რაღაცას ვერ თავდებია ისა, მაგრამ პრინციპში იდეაში ეს ჯობია. ვიდრე ისო იყოს ერთი კაცი და ყველაფერს ისწვეტდეს. თანაც გიჟი. ანუ გიჟია თუ კი არის სულ ერთი, ის კი არ იყოს მიიღო მისის გაგიჟდეს, არ აქვს ჩვენ გარანტია. ამიტომ ეს რამდენიმე ძალაუფლების ცენტრის არსებობა მაინც კარგია. ამ შემთხვევაში ეს პროპორციული სისტემა კიდევ უფრო მიიღება, კიდევ უფრო გარანტიკებს აი ამ მომენტს და უფრო მეტად პოლიტიკურ ცხოვრებას გამოაქვს. რასაც ჩვენ ამბობთ მაჟორიტარზე, მე გეტახლებით რომ კი, თვითმართველობაში ალბათ აი ეს რაღაცა დენის, წყალის და გაზის საკითხებზე აქ უფრო მაჟორიტარული ამბები უნდა იყოს ვიდრე პროპორციული, მაგრამ მოსახლეობას უნდა მიეჩვიოს, ვთქვათ, პარლამენტში ირჩევს პოლიტიკოსებს, რომლებსაც პოლიტიკური საკითხები უნდა გადაწყვიტოს და აი ამ ყოფითი უშუალო მის ზოში და მის რაღაც უბანში კონკრეტული ყოფითი პრობლემების მოსაგვარებლად იჩვევს თვითმართველობას. აი ესეც დასამკვიდრებელი, ესეც არ ქონდა ჩვენ ახლა. რა დასამკვიდრებას უნდა 1-2 სააგიტაციო კვირა. მაგრამ არა ბარტო სააგიტაციო კვირა, დრო ჭირდება, დრო ჭირდება და აინახოს, როგორც აინახოს. მე მაგალითად იგივე ჩემ გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ რა. თქვათ, აი ვარ ახლა მაჟორიტარი, აგერ თბილისის ერთ-ერთი საბურთალო ზაგერონში, სადაც ახლა ჩვენ საუბრობთ ამ ოლქში ზუსტად. კი, ძალიან სასაცილოები იყო, მახსოვს მე, წინას არ ჩაი თქვენ რომ მილების რაღაც. Ну, აუკრადელა მე ვიწევთ ახლა მილების ერთ-ერთი. ახლა წელს მაჟორიტარი ახლა ერთ-ერთი ყველაზე კარგი თუ რამე შემიძლია ჩაცავდეს და ყველას კარგი მილების და კანალიზაციების საკითხების მოგვარებას ვასწვის რომ ვახერხებ თუ საბურთალოზე პრობლემა არის? ყველგან არის ეს პრობლემა და აკაც ვიცი და აკაც. რამდენი მომართავს როგორც ეს უმეტესწილად ეს წდება ხოლმე. ვერაზე და თუმცა ახლაც როგორც სიტუაციაში ვერცი არჩეული ვარ მე. ხალხში მე ვიარე, მე ველაპარაკე, მე მეცხო ხელისუფლების სახელით რაღაც პირობა. რეალურად ბერგეთი მე ძალიან პატარა. რეალურად ჩემ ბერგეთი არისო უნდა ურეკო მერიის შესაბამის სამსახურებს და იზინი ხარჩეულები არ არის, იზინი არიან დანიშნულები. იმას არა აქვს პასუხისგებლობა. არა, მე იმას მეცხვსვით არ. ხოდა არა, არ მეთქვი საყვედური მაქსიმალურად ვიკეთებენ, რასაც მიმართან. ყოველც არ გამოდის ზოგჯერ კავეკამათები, მაგრამ ნუ ასე თუ ისე გამგეობაც და მერიაც ცდილობს რაღაც გააკეთოს. მე ვცდილობ ვიაქტიურო, მაგრამ ხალხი მასულს მეფთხოს. იმან რაღაც არ გააკეთოს. პრინციპში ჯერდან მოვა საყვედურად, ადო არ გამიკეთებია თქვენს ეხლა. ეხლა მე ხო არა უხსნი, არა რომ იძლია მე კი არა, ეს არის იმის ბრალი.
არ გამოვას. ამიტომ რაღაცნაირად ეს პასუხისგებლობა ვისი არა არის, როგორ არის იგივე მაჟორიტარი დეპუტატის უფლებამოსილებს, ცოტა კაფეოთ უნდა იყოს განსაზღვრული თვითმმართველობაში. რაღაცა ბერკეთი, რაღაცაში მონაწილეობის საშუალება, მაგალითად მოთხოვე რომ რაღაც რო იქნება ბინის პროექტის განხილვა. მაღაზე რეკლამის მარკეტინგის ისე რომ ძალიან ბევრი შეკითხვა არის თბილისის პრობლემებში, რაც შეეხება ისე გლობალური პოლიტიკის დავასრულოთ პირველი ნაწილი, მთავრობაში გადაადგილებები, კარგი ой оризарде цукна хевариу чуди рамен митхэс машин китхэв мовисмине холод да мовисмино да тво рекламиш шевде гупасот я гисмент этерши хар ძალიან ხოთ ლაკონ ლაკონურად თუ შეიძლება კი არა ლაკონურად ეხა იმდენი ბობასვენ ბატონო ზვია თუ სამი თვე რეკავ ჯერ ერთი გადადებული ხოლმე გონი თქვენი ყავ გამორიცხული ეგამბავი სამი თვე რატო რეკავთ არ ვიცი იმიტომ ერთი თვე შეგულებაში ვიყავით ასე ორი თვე გასაგებია ერთი თვე კარგი, კარგი, ბოძიშ გიხცით, ბოძიშ ბატონო დავით, ბატონო და თქვენ სტუმარს მინდა ვკითხება. ბატონო ზვია, თქვენ მადლობთ, კარგი თქვა და უსვით რომ როგორც დეპუტატი ალბათ მოძრაობს და ჩემთან მოდიან და თვითონ თქვენ ბატონო დავით არ უნდა იაროთ უბნებში ნახოთ რა სიტუაცია, რა ხდება. სანამ თქვენთან მოვლენ, მაგალითად ფანასკერტილის ქუჩაზე გამოიარეთ თქვენი მარტის წარმომადგენლის თან მიმდებარე სახლის ერთი ასფალტი დაიგო და როგორ დაიგო? ნაწილ-ნაწილ და როგორ დარჩა კუთხეები და სხვა დანარჩენი ალბათ უკეთესია თქვენ შეაროთ ხალხში და მიხედოთ ტრანსპორტის საკეს 42 როგორ დადის სიტყვაზე რომ სამია და ხანი თვითო ამოვარდილია და ხალხი დაძღიშებ. უკეას ბახთან 1-2 საათი გაჩერდით მაინც გეყოთ თქვენს ფაშისტებს ეძახით მართალია. შეფასებაში მაგ გაჭერით ერთი ბუკიას ბახთან შორი აქვს ვარ მანქანაში დაბზადით და ნახეთ როგორ არის ხალხი ავტობუსში და რა ხდება სანამ თქვენთან მოვლენ იმ ავტობუსით ეს დიაჯობებს ეხლა ვაკრო ბატონ ზვიათან კანალიზაციაზე მაკითხავენ რომ ეს თუ ჩვიძირები თქვენ რომ და ამოვიყვანოთ ორი თუ დავიხვი მე რაღაც მინდა თქვენი ამოყვანო გასაგებია დიდი მადლობა რომ დარეკეთ მეორე მსმენელი თუ შეიძლება იქნება მოვასწროთ და მე რეკლამის შემდეგ ბატონო პროვოკატორო, მე ვესალმები თქვენ სტუმარს, დიდი პატივისცემით, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი გულის ტკივილით, იმიტომ რომ მე ის ადამიანი ვიყავი, რომელიც პატივისცემდი რესპუბლიკურ პარტიას, მაგრამ ეხლა მათზე აბსოლუტურად წამეშალა შთაბეჭდილება, იმიტომ რომ გახდნენ ისეთივე მოძალადეები და შანტაჟისტები, როგორც ნაციონალური მოძრაობა. ძალიან კარგად იცით, რომ ვერც ერთი თქვენი მაჟორიტარი თუ დამოუკიდებლად ვერ გამოიხატება, შანტაჟისტები, იმიტომ რომ იყვნენ კოალიციაში. ეხლა თქვენ აშანტაჟებთ კოალიციას, ამაზე იყო აქ ლაპარაკი და ეს ყველა მიცის, რომ ასია და რაც შეიძლება და საუბრობთ იმაზე, რომ ვაჭრობა მოსულა ხომ პოლიტიკაში და ვაჭრობთ, იმიტომ რომ გახვალთ თუ არა კოალიცია და კოალიცია დაიშლება და შეუერთდებით თქვენ სულიერ ძმებს, ნაციონალებს და თავისუფალ დემოკრატებს და კარგად მოეწყობით. ხო, აი პირობას გაძლევთ. არანაირი სიმპათია მე ირმა ინაშვილისადმი არ მაქვს და მისი პარტიის, მაგრამ ის თუ წესიერი არჩევნები ჩატარდება, ის გამოიმარჯვებს ჩემ და სამწუხაროდ. იმიტომ, განა იმიტომ რომ ის ღირსია, იმიტომ რომ თქვენი საქციელი ზღვარცარი გადასული. ასიაპირებს შანტაჟს. ბატონო, შეიძლება უფრო დამიკონკრეტოთ რა. სამწუხაროდ დრო არ აქვს და არა და არც მინდა რომ გავწყვიტო, იმიტომ რომ ისა, ვიქნებ აძალადებას და შანტაჟს ელაპარაკ ვერ მივხვდი. გასაგებია, დიდი მადლობა რეკლამაზე გავდივართ, ბატონ დავითთან ერთად შეგახსენებთ რადიო პალიტრას უსმენთ FM 103.9-ზე, გვეყურებთ პალიტრა TV-ზე. ბატონ დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, თბილისის საკრებულოს წევრი არის ჩვენი სტუმარი. პირველ ნახევარში გადაცემისა ვისაუბრეთ კოალიცია ქართულ ოცნებაზე, იქ რესპუბლიკელების როლსა და ადგილზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, დაგეგმილ შუალედურ არჩევნებზე. შეკითხვებიდან გამომდინარე შევეხეთ თბილისის პრობლემებსაც, უბრალოდ დაისვა შეკითხები. ბოლოს იყო ძალიან დიდი კრიტიკა. პირველ კრიტიკას ალბათ უპასუხებთ, იმიტომ რომ ისედაც დაპირდით მსმენელს, რომ დამაყურებას, რომ უკვე თბილისის პრობლემებზე ვისაუბრებით და ამას ეხებოდა უშუალოდ თქვენ სამაჟოროთა რო ოლქი ქვია, ხო, ამასაც? თბილისში ოლქი, ხო? ხოლო ქალბატონმა მოკლედ არ გაგრიათ არაფერში, გურიაში რო იყვიან. ხო, ქალბატონის საყურდურის არსი არის. ისე კაკმინიმუმ რესპუბლიკელია, ხო, ეს ადამიანი. აი ეს კაკმინიმუმ რესპუბლიკელი, რაღაც შანტაჟებს. კოალიციას, იმიტომ რომ თუ არ მოგცემთ მინისტრის პორტფელს, თუ არ მოგცემთ ადგილს არჩევნებში, თუ არ მოგცემთ, მე ჩვენ გავალთ კოალიციიდან თქვენ დარჩებით და დაიშლებით. ეს ეცნობიერად, ესე იგი თუ გავალთ, ესე კაი უნდა იყოს მაგათთვის, არა, რა შანტაჟი გამოვა მაშინ ეს. აი დაიშლებით. თუ ესე იგი თუ და უჩვენო თუ არ არსებობს, ესე იგი რაღაცა გეკუთრის. ლოგიკურია.
ასე გამატოდო როგორ გონერზე არიან. არა, არა, ეს მათი ლოგიკით გამოდის ასე, ესე იგი, ასე ვაშანტაჟებთ, არ ვიჩვენე რა ვაშანტაჟებთ, ნებრივია. ჩვენ შანტაჟი არ არის ჩვენი, ასე ვთქვა ესა. ამიტომ წამობენ ასტრებს ჯობია და კონკრეტო ხოლმე ას გულისხმობენ და ასეღა ზოგადად ეფარაკი ადვილია. რა შეიძლება თბილისის პრობლემებს და ბატონის აღდოს. მე მართალ გითხრათ, კი ძალიან დიდი მადლობა ყველა კრიტიკულ შენიშვნას ყურადღებისთვის, მაგრამ ვერ გავიზიარებ ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ჩერერტი მე ხა ის ნამდვილად არ ვარ ის დეპუტატი რომელიც დადის რაღაცა მანქანით და კი მე შეგვიძლია რაღაცა იგივე სპორტის საკნასო პერსონალო ავტომობილი ორი ასე ფილმში რა ე კაცი მე არ ვარ ნამდვილად დავდივარ ჯოლებს ძალიან კარგად ვიცი რა ხდება და როგორც მე აი ზუსტად მაგასაო რაღაცა დაღრევა ფუნქციების იცით მიმდინარე რაღაცა პროცესები ძირითადად ამ დაკავებულია გამგეობა მე რა თქმა უნდა ვარ საქმის გულ ჩვენ მაგალითად დაიგიო ჩემი მაჟორიტარის ბიურო არსებობს რომელიც მუშაობს კერძოდ ჩვენ ურეკავთ ყველა უკლებლი ყველა ჩვენ ოლქში რაც კი არის ამხანაგობა კორპუსი მე ხა ბუნებრივია მე ვერ ვივლია 24 საათი ასე ყოველ ეზო ეზო არა კი ვაპირებ ჩამოვლასაც ბუნებრივია რაღაც პერიოდულად თქვა სამ თვეში ერთხელ ერთ შემოვლა შეიძლება გავაკეთო მაგრამ მაგრამ ძირითადად ჩვენ ასე ვარ და ყველა ამხანაგობას უკავშირდება. ბიურო მუშაობს კაი. ბიურო ურეკავს ამხანაგობას და მქონდა რამდენიმე შეხვედრა, დაწყებული გვაქვს ეს შეხვედრები და ვეუბნებით რა პრობლემები გაქვთ თქვენთან. აი რა გინდათ რომ გაგიკეთოთ და რითი შემიძლია მოგეხმაროთ. ასე ყველა ამხანაგობის ხელმძღვანელობას ხვდები. მე იქ პრობლემებს ჩაწერო ხდება და მე შევცდილო ის პრობლემები მოაგვარო მერიას და ველაპარაკო, გამგეობას ველაპარაკო და ასე შემდეგ. ზოგჯერ არის საკითხები, რასაც გამგეობა ისე დაწყვეტს, მაგალითად. მე გაცნობილი ვარ გამგეობის ბიუჯეტებს და რაღაც მიმდინარე ის რაღაც იქ ესოში ორ მოამოავსოს რაღაც, ესეთ რაღაცა რა თქმა უნდა მათი გასაკეთებელია და აკეთებენ. მაქსიმალურად მუშაობენ. როგორც გითხარით, არ მაქვს პრობლემა მე არც გამგეობასთან, არც მერიასთან. ასე რომ ეს მუშაობა მიდის, კი, გასაგებია, მაინც ვიღებ კრიტიკას იმ გაგებით, რომ ალბათ მეტად უნდა ვიარო კიდე და პიროვნულადაც შემოვიარო უფრო მეტი ადგილი, უფრო მეტ ადგილას მივიდე, თუმცა ეს არ არის ეს ოლქი ხა ისე დიდი და თავისუფლად შეიძლება ყველა ეზოში მისვლა და ვაპირებ კიდეც, რომ კიდე მე როგორც მაჟორიტარს ჯერჯერობით კიდე მაქვს ეს იგი უამრავი რაღაც და მე აგვისტოში, ამ წლის აგვისტოში აგერ ახლა ვირჩი ეს პრაქტიკა დიდი ხანი არც არის. ერთი წელიც არის, გასული ყოველ მეტი არა. ასე რომ ერთი წელიში რაღაცა გაკეთებული მაქვს, შეიძლება ანანგარიშიც რაღაცა ვაპირებ, წარმოადგინოთ რა ვა გაკეთებული და რას ვაპირებ და როგორ იყოს ჩემთან კომუნიკაცია, ნუ ბუნებრივი ამხრივ გეგმავთ კიდე რაღაც უფრო მეტი. ტრანსპორტის პრობლემები ტრანსპორტის პრობლემებზე საფწუხაროდ მაგაზე მაქვს, ქონდა, იმიტომ რომ ბევრს ქონდა მაგალითად დოლიდის ქუჩის მცხოვრებლებს აქვთ ასეთი პრობლემა, რომ იქიდან არ მიდის არაფერი აბსოლუტურად არაფერი არ მიდის არსა არ სადგურზე მიდის მარტო ერთი მარშრუტი სამარშრუტო ტაქსია და ერთი მიდის მარტო სადგურზე და ახვენ სამი დაზე მატარებელს დოლიძის ქუჩაზე და გაგაზო თბილისიდან პეკინის ქუჩაზე მინდა თუ არა თუ პეკინის ქუჩაზე არ გამოხვედი მანამდე იყო მანამდე დადიოდა როდი რუსთაველის მართულებითაც მაგრამ როგორც მითხრეს მომოვაწლამდე ყოველ შემთხვევაში უბრალოდ ავტობუსები არ არის ფიზიკურად არ არსებობს ავტობუსები და ეს რაღაც ვერ დააყენეს საშუალებები ცოტა რომ უჯიკოთ რამდენადაც ვერ შედის თქვენ კომპანიაში სურათები რომ დადეს და ესეთია და ისეთია და ამდენი ღირს და ამდენს წვავს და ესეთი ახალი ავტობუსები შემოთანადაც ვიცი და გეგმილი გაზაფხულისთვის და შეიძლება მე გადაიხედოს ეს სამარშრუტო სქემაც არის რომელმა ნომერმა სადიარო როგორ ესე სერიოზულად დასამუშავებელია იმიტომ ეს არ არის ეხა მოყვარულის გადასაწყვეტი. უამრავი მაგალითად მე ისიც ვიცი, თქვათ გარეუბნებში. ვიღაც ჩემ კოლეგებს ამდენი ხანია სვამენ საკითხს, რომ თქვათ ავჭალიდან სადღაც დადიან სოფლებში ადამიანები, იქ რაღაც ავტობუსი გამოგდეს 6 რაღაც 6 კი არა 8 საათზე თქვათ საღამოს. ბოლო ავტობუსი და ვერ მიაღწიეს, იმიტომ რომ ნუ რთული, უბრალოდ ფიზიკურად არ არის. ავტობუსები. ხო, მე შემცირებულია სამწუხარო ის, მაგრამ არის რაღაცა სხვაას უნდა მოაკლო. უშენ ქალბატონმა დარეკა ავლაბრიდან ორთაჭალამდე რა არის? იქაც კი არ ბავშვები არ სკოლაში დადიან. პატარა მანძილია, მაგრამ არც ესე პატარა ფეხითია, ხო? მithon ეს იქიდან აქეთ აღმართია და ბავშვები უნდა ნახოთ რო არისო აი 90-იან წლების პერიოდში ჩამოკიდებულები ავტობუსზე და არ შეიძლება სანახავი არის სათქო და ჯვარწერია და თუნდაც ერთი უბედური შემთხვევა მეტალურადაც როარ გასულს და ბავშვმა ფეხი მოიდეხოთ თქვენ ყველა ექნებით პასუხისგებლები ესმის მე შევეცდები რომ ჩემს სამაჟურო როლში ყოველ შემთხვევაში ეს სატრანსპორტო პრობლემას უფრო ყურადღებით შეხედოთ ნახო რისი გაკეთება შეიძლება არსებული რესურსით ანუ რაღაც აგერ მოხდა მაგალითად ასე ჩემ თხოვნის და მოსახლეობის თხოვნა იყო რომ გაჩერება გვინდაო მიშა სააკაშვილის დედა ცხოვრობდა პეკინში. კი ვიცი. სადაც ცხოვრობდა და იქ ამის გამო მოხსნეს ავტობუსის გაჩერება და ძალიან დიდი მანძილი იყო. ძალიან დიდი მანძილი ეთქვა, ავი დაცვა იდგა რაღაცა და რაღაცა მოკლედ 10 კილომეტრი არ იყო გაჩერება. ანუ ბევრი თხოვნა იყო რომ იქ გაჩერება იყოს.
რომ მიმართებია და მითხრეს კარგიო, მოკლედ, ტრანსპორტო სამსახურო და მართლაც დააყენეს გაჩერება, ოღონდ ისეთი მოთხოვნით გაჩერება. ასე. ეხლა რა პრობლემაა? ისეთ ადგილას არის დაყენებული, რომ მაგალითად ის ავტობუსი, რომელიც მიდის ან მარშრუტი სამარშრუტო ტაქსი ვაჟა-ფშაველაზე და არ მიდის თქვა ტიკეტ გაგარინის მოედნისკენ. Ik tu gaciere, meric vegar uhevs. Ah, Aruchere. Ახლა მე ვიცი რომ თქვა თქვენთან სხვასო თავი დავანებოთ თქვა სოციალურ ქსელში ძალიან მეცინება ხოლმე ხარა გამახსენეთ დროს რომ ამბობენ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში ანუ სკოლის ფეისბუქი რო იგნეს ხოლმე ხო სხვადასხვა სოციალურ ქსელებში გავრცელდა რა გავრცელდა რა ხო და ფეისბუქზე საკმაოდ აქტიურად ხარ და არ მგონია რომ პასუხს დაამადლეთ თქვა თქვენ ამ მომჩევას მაგრამ ზოგადად კომუნიკაცია ხელისუფლების წარმომადგენელთან მათ შორის თქვენ კოლეგებთან იქ არის საკმაოდ გართულებული ისეთ სრულიად აღმაშფოთებელი რამ და მე უადვილდებათ უფრო ჟურნალისტებთან დაკავშირება და ნუ აი ჩვენ ვირეკავენ გვეუნებიან გუშინ აი ვახსენე ის ლენგი რომ აი დავიგრუზე მეთქი ისეთ რამეებზე დამირეკეს აი ახლობლებმა ჩინაურებმაც ხვებმაც რაღაც აი მაგალითად ნაციონალების დროს იყო ასეთ შემთხვევა მე ახლა ის კი არ ვარ ახლა ნაციონალები და იმათი მტერი ვარ მაგრამ იყო რა სულიად აღმაშფოთებელი შემთხვევა მაგალითად კაცმა შეუშვა თავის შვილი 7 თუ 8 წლის ბავშვი აყიდინა სახეჭრეზინი 20 თეთრად და რო გამოვიდა ის ბავშვი მე შევიდა და ჩეკირა თუ არა მოურტყიო და რაღაც ახლა ეს ტრაფიკინგი როა იმ ბავშვის ამას თავიდან მარა საერთოდ რო პოლიციდან წერა ხო ვახსენეთ ეს სიტყვა ჩათანახობა რო არის და ეს სიტყვა თურმე სიტყვის კონაში უხეროს და უარგის ნიშნავს ხოლმე ბატონებო მეტი არ ეს მაგრამ ეხლაც რო აკეთებენ ეხა აი ადამიანი იმას რა ქვია ფუნთუშებს ფაზრობაზე ყიდის ქალბატონი რა რომ შეხვდა ყოფილი თანამშრომელი ბავშვთან ერთად რა შეეცო და აჩუქას იქ შენობიდან თუმე ვიღას ტიპი აი საგადასახლოს უღებ მივიდნენ დააგენ აი გადაღებული გვაქვს ის პონჩი კი რომ მიეცე არ გამოურტყე ისა და აკა დაუწერეს რაღაცა და წავიდა ისაცა და ლომბარდა ტელევიზორი და მიიტანა ის ჯარიმა ეხა აი ესეთი მაიმუნი და უამრავი ეს რაღაცეებზე წვრილი და საშუალო მეწარმეები აი ეს ძირთადად ვინც ვაჭრობით არის დაკავებული ძალიან ცუდი სიტუაცია ამას ვინ და როგორ უნდა და ყველა ცუდი სიტუაცია იცით რა თქვა აზრათაც არ მოძდით რომ მოგაკითხონ მაჟორიტარებს საკრებულოს ხალხის აზრათაც არ მოძდით თქვენს ნუ ახლა აი მე გითხარით ახლა და თქვენ სიტყვით რომ რასაშინელებაა მაგრამ ხო არა დაინტერესდები ხო დაინტერესდები მაგრამ აი მე ვიცით იმათაც აი რაღაც ცუდი სიტუაცია რა ძალიან ცუდი სიტუაცია ამხრივ და ვინ როგორ უნდა მიხედოს ამ ამბავს მერიის სამსახურებია ეს თუ ვინავალებ თუ იმ საგადასახადში მინისტრების ხედავ თუ ვის ტვინში მოდის ეს რომ მოდი ესეთი რამე მოიფიქროთ და ესე გავაკეთოთ და ასე შევასრულოთ პრობლემა ის არის რომ აქტუს ჩივილი არ არის ისეთ რა ხდება რომ როგორც კი ასეთ რაღაცას ეტყვი ის გეტყვის რომ არაგაც ეს რამს არ ვაკეთებ და ვინ თქვა და გვიგონებენ და რაღაცა რას უგონებენ რა ვერ ფაქტი მე შენ რატო დააჯარიმე აგი ჯარიმის ქვით არის და მოიტანე ყველა შეუნები რომ ვინც რაღაც თუ რაღაცა ესეთ რაღაც არამარძომიერ და რაღაც ასეთ არაფლატკეთ არაკეთილ სინდისერ ქვედებს აქ ადგილი აუცილებლად გავაგებინონ გინდათ მაჟორიტარ დეპუტატს გააგებინონ გინდათ პარლამენტში გინდათ სტავრობაში მაგრამ მიჭიულო რა ანუ ადე ხომ ამაზე ხმაური ასე ხა ძართულია ის ეხაზე როცა ვიღაცა რაღაცას გეტყვის მე შენ რაღაც უნდა მიარტო ისო ფინანსთა მინისტრო შეზავამის სტრუქტურას ხო ის აი ხა მაგალითად აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე თქვენ რომ მოგაწოდოთ შეგიძლიათ რომ რეაგირება გვარით სახელი ჯარიმის ქვითრით ნომრით რო დაინტერესდეთ ვინ გამოწერა ეს ჯარიმა იმ ადამიანმა მოვიდეს და ახსნას გამარტება გააკეთოს რა თარას თავარია ყველაზე აღმაშფოთებელი რა ფულის გადაცემა არ არის ფული არაუღია გამიგეთ ესე იგი მე მესმის რომ არ ამოვარტყა აბა საზღარი სიტყვა მაგრამ დამგვენ ამორტყა შეკი არ ამოვარტყა ხო და არ მიცა ეს შეკი თუ ფული აღარა აჩუქა ფუნთუშა ლარიანი ბავშვს და ამისათვის მოდიხარ და ორად აი სულაც მართლა კანონდარღვევა იყოს რაღაცა ხო რაღაცა ვერ არის რა კარგად და ეს ყველაფერი საბოლოოდ იქამდე მიდის რომ ლოკალური პრობლემა ხდება გლობალური ის რომ ამის გამო ხელისუფლებაზე ბრაზდებიან ადამიანები რა თავარია სამართლიანად ბრაზდებიან ვიღაცა შეიძლება ეს ცხვილმანი ეგონოს მაგრამ ეს არ არის ცხვილმანი არის ცხვილმანი კი არა ეს ძალიან ცხვილმანია და განსაკუთრებით თუ იმას გავითვალისწინებთ რომ წინა ხელისუფლებისთვის ეს პრაქტიკა რო იყო ეს პრაქტიკა ჯდებოდა იმ მთლიან ავტორიტარულ რეჟიმში რაც იყო საერთოდ ქვეყანაში და გაბრაზებული ხავე გაბრაზდებოდი და საწახვიდოდი იჩულებდი სასამართლოში რა ასე ქონდა ახლა როდესაც ეუნები რომ თავისუფლებაა და
მოიხსნა და ასეთუ ისე მოხსნილია ეს წნეხები ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება ეს ინსტიტუციურ დონეზე არ არის ეს თავისუფლებები და უფლებები გარანტირებული მთლად ბოლომდე მაგრამ წნეხი მოხსნილია და შიში აღარ არის ხა ისეთი რომ კიდე თუ არა ყველა საათს არ უნდა წახვიდე ყველგან რაღაც ეს ხელისუფლების საყრალი ხელი დაგხვდება ხო ასე დროს აი ესეთი რაღაცები ანუ იმ ხელისუფლების დროს დამკვიდრებული პრაქტიკის გამოყენება არის ორმაგად ცუდი რო ერთი სხვისადაც ხალხისადაც ნერვებია შეება და მეორე სხვისი მოხრუჭიც აღარ აქვს იმიტომ უკვე ყოფილების გამოხატავს უკვე გაცილებით უფრო თავისუფლად ამიტომ ეს უბრალოდ წარმოუდგენელია ეს რაღაც არაფერი არ შეიძლება თუ ცვლი ეს მარტო წრეხის მოშვება კი არ არის ასეთი მეთოდებიც უნდა მიაყოლო გადააყოლო ხელისუფლების ხელისუფლებას არ უნდა ჩამარდეს წარსულს ესეთი მეთოდებიც იმიტომ ეს მთლიანად ავტორიტარული სადღაც აი ესეთი ისეთ ცენტრალიზებული დიქტატორული რეჟიმებისთვის დამახასიათებელია რომ აი თავარი არის ფული ამოიღო და მორჩა ამასთან დაკავ ისე მინდა რომ რაღაცნაირად გლობალურ პრობლემებს დაუბრუნდეთ ეკონომიკური კრიზისი ნუ ცხადია ხა თქვენ უშუალოდ ამ თემებთან დაკავშირებით არ მუშაობთ მაგრამ ეკონომიკური კრიზისი თქვა გართული ეკონომიკური ვითარება ლარის დევალვაცია დოლართან მიმართებაში გასაგებია, ну თუნდაც იმიტომ არის გასაგებია, სხვა შორს ესეც პრობლემაა, რომ ვერ აგებინებენ ადამიანებს, რომ ლარი იმიტომ გაუსფასორდა, რომ დოლარი გამყარდა და ამაგალითი მოიყვანო ბოლო-ბოლო ყაზახური, რავი, აქვე იმას, ტენგე და მანათის და მოიყვან, არა, ესეც არ იმას ვერ მიაღწიეს, რომ იმას აქვია ნარმანიას ორმორო და არქვა ხახმა იმას, ის აჩვენონ რუსთავი ორი სიუჟეტი, რომ ეს ნარმანიას ორმო კი არ არის, უგულავამ გააკეთა ეს 2012-ში და სიუჟეტია სადაც ამოსვა 15 წელი ამას არაფერი არ მოუვა და 3 წელი გავიდა და ამოითხარა და თქვი რომ ეს იმ ცუდი ესეც პიარი რომ ვერ გაჩავს ეს ხო მაგრამ თლათ ისეც არ მგონია და ადამიანსაც არ გონია საქმე რომ გარე ფაქტორების და ზოგადად ობიექტური ასე ვთქვათ ობიექტური ფაქტორების ბრალი იყოს მხოლოდ ეკონომიკური აღმასვლა შეიძლება ხმამაღალი ნათქვამი იყოს მაგრამ გაუარესება და რა ხდება ლაპარაკობენ არა პროფესიონალიზმზე ლაპარაკობენ გულგირებაზე და გაუბედაობაზე რაღაც ბევრ რაღაცაზე ლაპარაკობენ მაგრამ ფაქტია რომ პრინციპში გაუმჯობესება ეკონომიკური თვალსაზრისით არ არის აი რიგითი ადამიანი ვთქვათ რამდენ ხორცსაც ჭამდა იმდენს ჭამს ეხლაც ან ცოტა ნაკლებს კი ბატონო რათა აი ეხა ძალიან რთული კითხვაა იმიტომ რომ კი ბაქში მოსაზრები სულ არ არის ბრალი არა სულ არ არის არის რა თქმა უნდა მე მეცაც ვიტყვი უფრო მეტად ეს მართული გუნდის პრობლემა გასაგებია მსოფლიო პროცესები ხო გადავდოთ იქით და კარგი წილი დაუდოთ იმას და დანარჩენს აკეთებ იმისათვის რომ მსოფლიო პროცესები შენთან იყოს მინიმალურად ასე ვთქვათ კინოეული საზოგადოებისთვის ხო აი ამ ხრის სამწუხაროდ თავს ვერაფრით ვერ ვიდრამახებთ დიდად იმიტომ რომ ჩვენი ალბათ ამ ხელისუფლების ჩვენი ასევე ამ კოალიციური ხელისუფლების ერთ-ერთი პრობლემა არის აი არ არის კაფეო როგორ გითხრა ხედვა იმისთვის ეკონომიკური განვითარება როგორ უნდა იყოს ქვეყნის რაღაცაა გძელდება ისევ ძველ წარსულის ინერცია აპარაკი არის აი ისევ აი როგორც ისევ აი რაღაც ის რომ აი ინვესტიციები გვინდა გასაგებია კარგია ეს ინვესტიციები მეორე მხრივ რაღაც სახელმწიფო რეგულირებები რომლებიც იქნა შემოღებული და რომელიც ასევე გაუაზრებლად იქნა ბევრი შემოღებული ეს საერთაშორისო 917 და ვინ თქვენ არა ბევრი რეგულირება შემოიღო იუსტიციის სამინისტროს მე რა დაგეშალდი თქვათ რომ არა მე ისევ გააუქმეს მე რომ არ გაამართლა მაგრამ ასეთმა ექსპერიმენტებმა რაღაც რაღაცეებში და ყოფილიყო იუსტიციის მინისტრის თქვენი ბარემ და არა აქ ჩვენზე და სხვაზე არ არის. უბრალოდ რა არის ისეთ რომ მაგალითად თუ რაღაც რეგულირება ეკონომიკაზე ამბობს სახელმწიფოს როლი გაზრდილია, ხო? მაგალითად გვინდა გავზარდოთ. აი ეს რაღაც რაკეტებ რაღაც ერთ სფეროში უფრო რეგულირება და ეკონომიკის ელემენტები საშე შეამბავია, მაგრამ რეგულირება და ეკონომიკა სხვა რამაზე მიდის, მაგრამ არა. მეორე მხრივ რო კლავ ისევ რაღაც ნეოლიბერალური მეორე ხელით, ერთი ხელით არ შეიძლება სიტყვაზე ამბობ, რაღაც რეგულირება და ეკონომიკის პრინციპებს იცავდი და მეორე ხელით ნეოლიბერალურს. არ შეიძლება ერთიანი რაღაც ხედვა უნდა იყოს, ერთიანი მიდგომა უნდა იყოს საერთოდ ქვეყანაში. სააკაშვილის დროს ძალიან ბევრი მინუსი იყო ეს იყო ერთიანი ხედვა იყო ავტორიტარული რეჟიმი რომელიც ეკონომიკურ ნეოლიბერალიზმს და მასში სახელმწიფოს განსაკუთრებით ძალოვანი სტრუქტურების წამყვან როლზე იყო დაფუძნებული ეცნაურ როლზე ხო ეს იყო ნუ აი ძალიან როგორც იტყვიან აი ეს ჟარგონი რომ იყო რომ გაიასნებული იყო ყველაფერი ბიზნესისთვის თავი რა არის ბიზნესისთვის თავი არის ეს იყოს გარკვეული მე ჯერ კიდევ 90-იან წლებში ვისწრე ერთმა უცხოელმა
Ești rău, meu, gaci, urnai, ce-mi tu, meu, businessmeni, ce-mi tu, ari sulertio, dictatura, ești rău, democrație. Dar mindă, uite, de ertire, meu, canone, unde și eu sunt luda, canone, orientire, bulitul, martuel, zeda, virat, ai tipi rozi, ai, am asta, da, la barac. An ertire, da, an meu, uite, meu, uite, variant, ce vi mușa, e pura, an. Ac, problema, ce-i da, uite, că rodi să-ți ai zueli, ați umili, să ai cașuri, zdruindeli, mecanismi, da, ingram, ținehis, business, ținehis. Arari garbuli. Am changer vera va ce vedeți, rău, vezi că sunt clienți, samar celebrii, da, clienți, da, sunt obiecturi, are cu subiectul factorul zei, de nada, are cu scola bizarșuilze, are cu sa sa helisule, mi s-a rumat genelze, toate ministrita, n-a hlubul baza de mochi de buli. Es da, eu sunt hulot, ca nu ne bicem asta, zul, dacă nu ne bicem. E clar, da, mochi de buli, ministrita. Ara, e clar, arcisi, arcisi, am uitat, mari, vergai, vergai. Igi, e vuc cu elistul, e smagal, dar e ca ugeba, e ca cerața si. Tocat ca acele discanoni, mulți mi-a zis cu ele vis. Ai să zicem că fost bolum de mere, dar ușit mere, că de vaucul, dar nu. Arari, ertiana, tu, ce am ocali pe bulgi, nu, arari. Business are izgaubă, dar ucuele investitori sunt izgaubă. Adgilobriu, știi, cartuel, hit un business, bine, bine, tu zic nebe, scuili, sacme so heli, boki, do. Bolo, bolo, i s-o, da, ce-a spate și-o, zmeni, ar fi mai. Eti zalien s-a sa celo, eti chiar, bine, mere, nahia, analogiu, manahet, mi-a chiar dat vigere, da, e ha armi, da, și-l bai, eti chino, da, mi-a ar da o să vedem, eti ce-i zalien, ahlo me gubari cu ehana, și-l bai, cu spartinul, da, zalien, eti el ganz obili, sa cartuel, smi marda. E ca un businessman, business game, nahe, mere, scuili, ce au lebri, punctat țării, actami. Nu am făcut asta. Oglet, da, ima. Aha, arda celot, ise da ima. Ise da ima. Ese grapa, am oireto, sa ierto, tu anu. Ise mi-a zis, ore, ise mi-a armat-o sa cartveloze, tu ati, gro, aprica și romidiana, a zis, cu ecana și beorgane, sunt oficialul, at condat, ctamis tu isra, ce tavis cu ecana zei, cu saubare, merisot, tavis cu ecana. Tavis cu ecana și scondat, ese agață, business, gegma, sruat, gendaro, ese agață, virați, mă sa ctama, dar isa, ce nu e. Alo? Camarjobat. Camarjobat. Ești drama interesat. Alo? Te ia, ismet, ismet, cât cu nimic. Tu ești un martean, mă să se te chitoare. Calvatone, ce auzi, e tu în radio, sunt televizor, s-a dat cu ismet, tu cu repta, uprocargat gaige, tu ești aici. Tu ari sa cmi scușia, eu se bice scușia zero maris. Hrușokis tipis binevi, aici tangrevi zona și aris, unde și remontez, tu ram gomari oba, eu se bice bula ce au scușa zi la paraki, avriuli binevi, iari aici sasicat. Dar ce scușe scorpuze bula ce au urze, da, și ne schide meocse sartuli. Asta e bine. Pidi mă lua. Mă urim smenez, tu șeile, bă rog. Alu, găsi mi ce mi hma batonu zuiat? Te ia cal batonu. Mă găsi am nebit, batonu David. Când am mag să alseti să agitri. Rami de gitcat, rodi să-ți cac o bobo hice. De da aginam tel parlament, să cartul loțne. Mamăț. Mi ar mag sus ro, romeli me. Mi si tana moase gamusul ihoza, bodișii moe hada amis gulistri. Et arar sebos. Samagi rod rodisat meci aurmat kvada ratskva qelabeli simartle tkva svatajoris is katsi ksovs da ekla amas khut misi pidit ambobda khovel vitqit rom ar ksovs da mere ra iqo mandamet respublikelebi gamovidnen da etelshi gakitsxes nu tu ar sheizleboda es shignit koalitsii shignit gagekedebinat es gasatsini ar aris batono dato ra tu aseti ertoba ara da tken da shegizliat nebismer me ukve vegar gdov ai me minda kartul otsneba მიცხმა მაგრამ რესპუბლიკელების გამო მე თავს ვიკავებ გადომაკეთებთ ასე რაღაცას თუ რამე გინდათ აგერ კოალიციის შიგნით მიდი და უთხარით ეს ამ ადამიანს ესა არ შეიძლება რომ მაგამაინც საქვეყნო დაგაკითხოთ ესა თავისუფალი დემოკრატების და გინდა ნაციონალების გულის გასახარად ასე გები გასაგებია ქალბატონო
Argite ორივეზე მოგახსენე. ისე მართლა ხსოვს. სხვაშოს მეც. არ გახსოვს თან როგორ სამა. მეც ხსოვს ბავშვობაში სკოლაში მეც მაგარათობაც გასამიდე რაღაც სკოლაში. აა რა სკოლაში სწავლობდი? აი 17 ვაკეში. ჩვენ ზილის კარებას გვასწავლებდნენ და დიდუბეში რატომ გას. ალტო საქმეზე ერთო ჩვენ შრომის გაკეთება. და წვალობდი ძალიან. არ მემარჯვებოდა დიდად. მაგრამ ეს არაფერი. Modi că mașina n-am îți dăvit scopul pentru că mi-ți ori deja ar dăvit acolo categoriul la jertii că cum am ochit zis că mă ruar voi xades budi și este mati minusia dar a pliusia măsătun săcție bucțun și eu zăru icțe vii am iarut mi ar bucțun magalita tu irați așa ერთიარომ 20 ადამიანი შენი გუნდელი მოიქცევა უღირსა და არასწორად არა და სხვა მოცურ ბუდიში მოიხადოს იმ გუნდეთ ეს არაფერი ამაში ცუდი არ არის პირიქით ეს არის პოლიტიკური კულტურის ამბავი და გამართლება ყველაფრის ეს არის პოლიტიკური უკულტურობა მეასე მგონი ყველაფრის გამართლება მათ შორის ეს საქციელი რომელიც არ შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბატონი მეჯეურის გამოსვლაში იყო ორი მომენტი ერთი იყო თავისთავად პრეზიდენტის უკვე პიროვნულ მომენტში პრეზიდენტი შეიძლება ძალიან გააკრიტიკო, ძალიან წოვე და ძალიან რაცვის აკაშვილზე მილაპარაკია და გამიკრიტიკებია და შევარნაძეზეც. ეგ სხვა ამბავია, როგორც პრეზიდენტი, როგორც ფიგურა, პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ როგორც გადაიხა პიროვნულ მომენტში რაღაცა ჩხრიან, ქსოვენ და გააგდებია საქსოვი ხელში და რაღაცას დააგდებურად ლაპარაკობ როგორც პიროვნებას, ეს თავისთავად არ არის სწორი. ეს ერთი. მეორე და უფრო მნიშვნელოვანი, მან ის დაახასიათა რომ ვიღაც NGO-ელი სოროსელი ასტიშნოს NGO-ელი სოროსელი და ასტიშოს მარტალი თქვა. ანუ ეს თქვა როგორც რაღაც დამამცირებელი, ანუ NGO-ს და სიტყვა სოროსელი საერთოდ არის აბსურდი. ეს არის პირდაპირ თქვა, ესე იგი საზოგადოების იმ სეგმენტში დამკვიდრებული ფერმენი, რომელიც არის თავისი რაღაც აი რომელიცაც არაფერი საშინელი არ არის ჩვეულების სლენგად ჩამოყალიბებული ტერმინი რამ ეს არის კონკრეტული სოციალური შრეების სლენგი, რომელიცაც წარმოადგენა არ აქვს. ასაკეთებს სოროსის ფონდი რა არის არასამთავრობო სექტორის საერთოდ და ამაში დევს გარკვეული ანტიდასავლურობის და დასავლეთის როგორც საქართველოს გარყვნელი კულტურის მესიჯი ამ ტერმინში თავისთავად იგი დაახლოებით ეგ ვარიანტია ხო რა სოროსი ვიდარასტი ერთ-ერთი NGO-ელიც იგივეა რომ რაღაცა უცხო ესე ანუ ესე იგი ამას როცა ლაპარაკობ ადამიანები და როდესაც იგი NGO-ელი სოროსელი სიტყვაზე ჭალებს იქიზის პარლამენტის თავმჯდომარეთაც ყავს მინისტრები და დარბაზშიც კიდე ბევრი იქიზის მათ შორის არა მარტო რესპუბლიკური პარტიიდან ეს არასწორია და ეს არ შეიძლება და რა თქმა უნდა ეს ძალიან სწორად მოიქცა ეს ხალხი ვინც დაგმომისიეს განცხადება და იყო ეს სწორი და არასწორი იყო როცა გაგობო ხიძისაც და ნაციონალები საერთოდ არაფერს არ აღმოდნენ თავის ნამოქმედებს ეს მათი პრობლემა დიდი მადლობა ბევრ ამაში გეთანხმებით რაღაცაში არ გეთანხმებით მაგრამ სამწუხარო დრო არ მაქვს იმისთვის რომ შეგამოწოთ დამთავრდა ჩვენი გაცემა მეორე შეკითხვა სად შეეხება იმასაც ვერ ვასწრებ პასუხს მაგრამ მე როგორც ვიცი იმ სახსაც ეშველება და არის ხო გეგმაში მერაბია უკვე ჩვენთან ჩართვით მე გამარჯობა მეტროველი გვეთყვის რა იქნება მისი მთავარი შეკითხვა განაცემაში მოკლე ჩართვა. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ დენის ტარიფის გაზრდაზე, ბუნებრივია თბილისშიც გაიზარდა დენის ტარიფი 3 თეთრით და 4 თეთრით და სწორედ ამაზე გვაინტერესებს რა სიტყვის ჩვენი მოსახლეობა, გვაინტერესებს რამდენად დააქვთ მათ საშუალება რომ გადაიხადონ გაზრდილი ტარიფი. აბა თუ მიხვდები რა სიტყვა? დენის არა. ჩვენ კითხვა კონკრეტულად. არგია მიხვიან. ჩვენი კითხვა კონკრეტულად ეხება ადამიანებს, რომლებთაც თქვა შეიძლება გაუჭირდეთ ამ გაზრდილი დენის ტარიფის გადახდა და ეს გვაინტერესებს ზუსტად. გასაგებია, დაველოდებით. დიდი მადლობა მერაბს, დიდი მადლობა ბატონ დავითს, რომელიც გვესტუმრა. მე გემშვიდობებით, ხვალ შევხვდებით 7:30-ს.